Macaroni, brinji, zeti, pesoki, tkabileuli. Esim sursatis arasruli, chamonatualia, romlitat sa sursato magazia krali, mosakhlaoba sekhmareba. Amet abze kralis khamtsvaneloba, socialurad dautsvalda gansakutrebuli saqiroebis mkone, 30 ojakhs daekhmareba. Შექმნილი საკარანტინო მდგომარეობიდან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ მაღაზია კრალის სახელით სურსათით დავხმარებოდით მოსახლეობას. Ამ საჩუქრების გარდა თავის ფაში ვყიდით ჩაქარს და ფქვილს. Ჩვენ ყველა მაღაზიას მოვუწოდებთ შეძლების დაგვარად დაეხმაროს მოსახლეობას. დღეს ჩვენ ვართ ფირმა კრალის ოფისში, ეგრეთ წოდებულ სუპერმარკეტში, ვინც გადაწყვიტა დღეს რომ დაეხმაროს შეჭირებულ ოჯახებს. Ჩვენ ეს პროგრამა უკვე დავიწყეთ და რამოდენიმე დღეა მიმდინარეობს. Არიან კიდე ბიზნესმენები, რომელიც აი ამ პროგრამას შეუერთებიან, ამ მოწოდებას შეუერთებიან და მათ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ამისთვის. ესეც განსაცდელი შანს, რომ ადამიანები ერთად დავდგებით, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩვენ ერთად დავამარცხებთ კორონავირუსს. Მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა იმ ადამიანებს, ვინც შემოუერთდება შემდგომში. Და დღეს იმ ადამიანებს, ვინც აი ამას აკეთებს, აი ესე ლამაზად და კარგად მოწოდების გარეშე. Თვითონ გამოთქვეს სურვილი, მეგობრებო და ეს არის მისასალმებელი. Მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ადგილობრივ ბიზნესს, რომელიც აქტიურად ჩვენთან ერთად არის ჩართული და ეხმარება მოსახლეობას. უკვე რამოდენიმე დღეა სხვადასხვა მაღაზიებიდან, ბიზნეს სექტორიდან ვიღებთ მუდმივად დახმარებას. Ეხლა ვიმყოფებით მაღაზია კრალში, რომელიც ასევე დაგვეხმარა 30 ოჯახისთვის გადმოგცა სხვადასხვა სახის პროდუქცია, რომელიც მერე დარიგდება არსებული სიის მიხედვით. Და მადლობა ყველას, ვინც არის ამ რთულ მარნეულისთვის რთულ მომენტში ჩვენთან ერთად ჩართული და ეხმარება მოსახლეობას. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეხლა მოსახლეობისთვის თვითონ პროდუქციის ფასს და მინდა გითხრათ, რომ ბერმა მაღაზიამ თავის ფასში იმ მნიშვნელოვანი პროდუქცია, რაც საჭიროა ყოველდღიურად მოსახლეობისთვის, თავის ფასში ყიდის. Შეგახსენებთ, კერძო სექტორმა მოსახლეობის სურსათითა და სხვა სახის საჭირო ნივთებით დახმარების გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც მარნეულში 62 წლის ქალს ახალი კორონავირუსი COVID-19 დაუფიქსირდა და მარნეულისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტებში კარანტინი გამოცხადდა.